და უნდა გავარჩიოთ X კი. კარგი, დავიწყეთ. კომენტარი, ცვლადი გვაქვს შექმნილი, რომელიც 33-ს უდრის, ესეც კომენტარი გვაქვს და დავიწყეთ. ესე იგი, თუ age ნაკლებია 18-ზე, მაშინ დაბეჭდავს ამას. ანუ 0 და 17. ანუ 0-სა და 17 შორის არის. თუ არა და თუ, ესე იგი, თუ ეს პირობა არ სრულდება, მერე გადადის უკვე ამ პირობაზე, ამ პირობის შემოწმებაზე, ამ condition-ზე. პირველი ამოწმებს ამას, შემდეგ თუ ეს არ არის ჭეშმარიტი, მერე გადადის ამაზე და ამას ამოწმებს. თუ არც ეს არ არის ჭეშმარიტი, მაშინ გადადის ამაზე და ამას ამოწმებს და რომელიმე თუ ჭეშმარიტი იქნება, შეასრულებს ამ print-ს და დანარჩენი ქვევით რაც იქნება, იმას აღარ შეასრულებს, აი დაიკიდებს რომ ამბობთ. კარგი, დავიწყეთ, ესე იგი age არის 33, თუ age ნაკლებია 18-ზე და ვიცით, რომ 18-ზე ნაკლები არ არის, შემდეგ გადაახტა ამას და ამოწმებს მეორე პირობას, age ნაკლებია 26-ზე, არ არის age 26-ზე ნაკლები, გადაახტა ამას და ამოწმებს ამ პირობას, age ნაკლებია 36-ზე, კი ბატონო, აი აქ უკვე შესრულდა ეს დავალება, ანუ ეს condition-ი ჭეშმარიტი გახდა, ანუ age ნაკლებია 36-ზე true გახდა და დაიბეჭდება ეს ტექსტი, ანუ 26-35. Run-ს დავაჭიროთ და 26 35. თუ ამას შევცვლი მე, მაგალითად 333 რომ იყოს, გავუშვით, ესე იგი 66-ზე მეტი არის, ანუ ასული არის 66-მდე და 66-ის ზევით რა რიცხვიც არ უნდა ჩავწეროთ, დაგვიბეჭდებს, რომ 66 ზევით არის. მაგალითად თუ დავწერ 39, მაგ შემთხვევაში დაიბეჭდავს 26-სა და 45 შორის არისო და ასე შემდეგ. კარგი, გადავედით შემდეგ დავალებაზე.